საქართველოს ლტოლვითა და განსახლების მინისტრმა სოზარ სუბარმა მარნეუში 10 სართულიანი მრავალბინიანი კორპუსის მშენებლობა გუბერნიის და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად დაათვალიერა. კორპუსი, რომელსაც ფირმა TM Innova-ს დაკვეთით აშენებს, 50 ოჯახზეა გათვლილი, სადაც მარნეუში მცხოვრები დევნილები შესახლდებიან. სამუშაოები სექტემბერში დასრულდება, რის შემდეგაც 50 ოჯახს გარემონტებული ბინა გადაეცემა. ეს პროგრამა მენაშენეების პროექტის ფარგლებში ხორციელდება. მშენებლობის დასრულებამდე კორპუსის შესახლების მსურველმა იძულებით გადაადგილებულმა პირმა უნდა შეავსოს კითხვარი, რის საფუძველზეც მათ მიენიჭებათ პირველადი ქულები, ხოლო ამის შემდეგ სამინისტროს წარმომადგენლები მივლენ ოჯახში და მონიტორინგს ჩაატარებენ. ყველაზე მაღალი ქულის მქონე მიიღებს გარემონტებულ ბინას მარნეულში. მესამე ეტაპია უკვე, მესამე ეტაპზე მარნეულიც მოხდა ამ სიაში, მანამდე მარნეული არ იყო და აი ამ კორპუსში 50 დევნილი ოჯახი მიიღებს ბინას, შემდგომაზე უკვე კორპუსი უნდა ჩაგუბარდეს. ეს იქნება გარემონტებული ბინები, არა შავი კარკასი, არა თეთრი კარკასი, არამედ გარემონტებული, თავის გასაღებით შიგნით აი უბრალოდ შევლენ, აივეც შეიტანენ, იცხოვრებენ ისეთ დონეზე და დარწმუნებული ვარო, ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი იქნება ამ რეგიონისთვის, იმიტომ რომ პრაქტიკულად აქ არც ერთი ბინა არ აშენებულა დევნილებისთვის, რაც აქ საცხოვრებლად გამოვიდნენ იმის შემდეგ. და ხორციელდება დღეს მარნეულის მუნიციპალიტეტში მრავალბინიანი სახლის მშენებლობა, რომლითაც დაკმაყოფილდებიან იძულებით გადაადგენებული პირები, დევნილები. ზოგადად ესეთი პროექტები ხელშეწყობს არა მარტო მათ დაბინავებას და მათ პირობების გამოძიებებას, არამედ ეკონომიკურ ზრდას ჩვენ ქვეყანაში. და ძალიან მნიშვნელოვანია მუნიციპალიტეტის 20 დევნილებისთვის შენდება ასეთ კომფორტული ბინები და გადაეცემათ მათ საბინები უკვე. ამისათვის მადლობას გადავუხდი დევნილთა სამინისტროს, ასეთ ყურადღებას იჩენს ჩვენი დევნილებისათვის და რა თქმა უნდა ასეთი მშენებლობები ყოველთვის მნიშვნელოვანია ჩვენთვის, იმიტომ ჯერ ხალხი ადგილობრივები დასაქმებულები, პლუს ხალხი საქმეკეთება და დევნილები ბინები დაკმაყოფილდებიან და საერთოდ მუნიციპალიტეტის არის ასეთი კარგი საქმე. დღეს მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგეობის თანამშრომლებთან და ადმინისტრაციულ ერთეულში გამგებლის წარმომადგენლებთან გაერთიანებული სამუშაო თათბირი გაიმართა. სამუშაო თათბირზე გამგებელმა მიმდინარე სიახლეებთან დაკავშირებით ანგარიში ჩაიბარა. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც თათბირზე განიხილეს, ქალაქში მაწანწალა ძაღლების მომრავლებას ეხებოდა. გამგებელმა საკითხთან დაკავშირებით ვრცელი კომენტარი გააკეთა და აღნიშნა, რომ პრობლემის მოგვარების მიზნით ადგილობრივი ხელისუფლება თავშესაფრის გახსნის პროექტზე მუშაობს. ყოველთვის საქმეზეა და ჩვენ ვიხილებთ ყველა საგეს ერთად უფრო პრობლემატიკულ საკითხებს, რომლებიც გება ხოლმე მუნიციპალიტეტის საზოგადოების წინაშე ჩვენი მოსახლეობის და ცდილობს გამოვიდეთ მათი ინტერესებიდან და დღესაც აქტუალურად დგას მაგალითად ძაღლების საკითხი, ძაღლების მომრავლების საკითხი. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არაერთხელ გამოვაცხადეთ ტენდერი, ტენდერში არავინ არ შემოდის და იძულებულები ვართ ახლა ჩვენ უკვე ვიფიქროთ და დავგეგმოთ ძაღლს აშენის თუ ასე ვთქვათ სპეციალური დაწესებულების მოწყობის, სადაც შეიძლება რომ მანძალი ძაღლები იყვნენ გავკუნოთ და შესაბამისად დღევანდელი სტანდარტებით მოვიპყროთ მათ რა და სამუშაო თათბირზევე ცნობილი გახდა, რომ უხვინალექების გამო წერაქსა და სიონში დაზიანდა შიდა და ცენტრალური გზები, რომლის გაწმენდით სამუშაოებისთვის წმუნებულებმა გამგებელს დახმარება სთხოვეს. თათბირზე განხილული იქნა მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტებიც. გახშირებულმა ჩვენებმა და სტიქურმა ვანალექებმა ბევრ სოფლებში გამოიწვია, როგორც საგზაო ინფრასტრუქტურის, ისე სათავსახნავსი ნაკვეთების დაზიანება. Ну, ძირითადად ჩვენი ჩვენ დაინტერესება მაინც არის ბევრ სოფლებში იყო გზები ძალიან გაფუჭდა და როგორც გადმოცეს შემოწარმომადგენლებმა, ეთხოვენ მოხრეშვის სამუშაოებს და რეაბილიტაციას და ჩვენ მაქსიმალურად შევეცდებით, რაც ჩვენ ძალებს განეკუთვნება, მაქსიმალურად დავეხმაროთ ჩვენს მოსახლეობას. რაც შეეხება ინფრასტრუქტურულ პროექტებს, ჩვენთან ძალიან კარგად მიმდინარეობს რეგიონალური პროექტები, ფაქტურა ფევრირა უკვე დასრულდა, დასრულდა კასუმლოს გზა, დასრულდა კამტამია გიურარხის გზა, დასრულდა წერეთლის გზა, მიმდინარეობს მუშაობა ახლა კიზლაჯილოში, დაიწყება ალგეთში. მოკლედ ჩვენ რეგიონალური პროექტები და ადგილობრივი ძალიან მაღალ დონეზე მიმდინარეობს, ესეთი კარგი მაჩვენებელი გვაქვს რაიონში, სწრაფად მიმდინარეობს და კვლავაც ასე გავაჯლებთ. მიმდინარეობს წყლების, სასმელი წყლების რეაბილიტაცია, ახლის მშენებლობა, საწყავი არხების გაწმენდა, კვლავ უზრდება ისევ ისე და ის საკითხები, რომლებიც დასმული იყო ჩვენს უნაში ჩვენი მოსახლეობისგან, მაქსიმალურად ყველა დანაპირებს ვასრულებთ მაქსიმალურად. გამგეობის თანამშრომლების მორიგი შეხვედრა მომდევნო კვირაში შედგება.
Marneulis municipalitetis ახალგაზრდულ ცენტრ ჩაისახში სისხლის გაცემის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით პროექტ ტოლერანტობისა და მოქალაქეების ინტეგრაციის ფარგლებში აქცია ჩატარდა, სადაც დონორებმა საკუთარი სურვილით სისხლი გაიღეს. სისხლი ჩააბარეს მარნეულის ტელევიზიის თანამშრომლებმაც. სისხლის გასაღება დიდი მოტივაციით მოვედი, იმედი მაქვს, რომ ჩემი სისხლით კიდევ ერთი სიცოცხლე გადარჩება. დღეს მსოფლიო სისხლის გაცემის საერთაშორისო დღეს აღნიშნავს. ამასთან დაკავშირებით ჩვენმა ორგანიზაციამ აქცია ჩაატარა, მოქალაქეები მოდიან და სისხლს აბარებენ. შინაგან საქმეთა მინისტრმა გიორგი მღებრიშვილმა და დაცვის პოლიციის დეპარტამენტის თავმჯდომარემ გურამ ტომარაძემ აჭარის რეგიონში ბათუმში დაცვის პოლიციის ახალი შენობა გახსნეს. ერთსართულიან თანამედროვე სტანდარტების უახლესი ტექნიკითა და ინტერვალით აღჭურვილ შენობაში შინაგან საქმეთა სამინისტროს დაცვის პოლიციის დეპარტამენტის ქალაქ ბათუმის ბულვარის უსაფრთხოების განყოფილების თანამშრომლები განთავსდებიან. გიორგი მღებრიშვილმა შენობა და ინფრასტრუქტურა პირადად დაათვალიერა. შინაგან საქმეთა სამინისტრო აჭარაში ტურისტული სეზონის გახსნასთან დაკავშირებით ვიზიტორებისა და დამსვენებლების უსაფრთხოების ზომებს აძლიერებს. აჭარის დაცვის პოლიციის სამმართველოს ბათუმის ბულვარის დაცვის განყოფილების ახალ ადმინისტრაციულ შენობაში თანამშრომლებისთვის ყველა სამუშაო პირობა შექმნილი. ეს უკვე მეხუთე ახალი შენობა, რომელიც დაცვის პოლიციამ ბაკურიანის, ურეკის, გუდაურის და თბილისის საბურთალოს შემდეგ ბათუმში გახსნა. პოლიციელთათვის სამუშაო გარემოს გაუმჯობესების მიზნით ახალი შენობა, ნაგებობების მშენებლობა და სხვა ინფრასტრუქტურა პროექტები წელს აქტიურად გაგრძელდება. უახლოეს მომავალში მთელი ქვეყნის მასშტაბით დაცვის პოლიციის 20-მდე შენობის რეაბილიტაცია და თანამედროვე ინფრასტრუქტურით მოწყობაა დაგეგმილი. ტურისტული სეზონის გახსნასთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტრო აძლიერებს თავის ქვედანაყოფების შესაძლებლობებს აჭარის რეგიონში. დღეს ჩვენ გავხსენით თანამედროვე ტექნიკით აღჭურვილი დაცვის პოლიციის შენობა. ჩვენ უნდა უზრუნველყოთ ჩვენი ტურისტების, ჩვენი ვიზიტორების და ადგილობრივი მაცხოვრებლების უსაფრთხოება. სწორედ ამ ამოცანის შესრულებას ემსახურება ამ შენობის გახსნა. გარდა ამისა, ჩვენ კიდევ გეგმაში გვაქვს დაცვის პოლიციის ახალი თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი შენობების გახსნა საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში. ახალი შენობის გახსნით გაუმჯობესდება ბულვარის დაცვის პოლიციელების სამუშაო პირობები. გვექნება სამორიგეო სამუშაო და ასევე მოსასვენებელი ოთახები. ჩვენ მზად ვართ 24 საათის განმავლობაში აქ ჩამოსული სტუმრების უსაფრთხოებისთვის ვიზრუნოთ. ძალიან მიყვარს ბათუმი, ჩემი მშობლების უმეტეს ნაწილსაც ყოველთვის ვცდილობ აქ გავატარო და ეს სიახლე დაცვის პოლიცია რო იხსნება, ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ ჩვენს უსაფრთხოებას ეხება საქმე და რა თქმა უნდა, ახლა უკვე თავს უფრო დაცულად ვიგრძნობ.